Ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში, ქაბულში, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის ფონზე ავღანეთში დაღუპული ქართველი მეომრების მემორიალი გაიხსნა. ცერემონიას საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი და უწყები სხვა პირები დაესწრნენ. მემორიალის გახსნის შემდეგ კაპელანმა მამა გიორგი პარაკლისი გადაიხადა. მოგვიანებით კი თავდაცვის მინისტრი 42 ბატალიონის ასეულის პირად შემოდგენლობა შეხვდა. შესაძლებლობა ქონდა გასაუბრებოდით ჩვენ სამხედროებს, ასევე იცის ქართულმა საზოგადოებამ, რომ გაეროს მისიაში აქ ავღანეთში ქართველი გენერალი მსახურობს ძალიან მაღალ თანამდებობაზე და გენერალი ჩაჩბაიც იმყოფება ჩვენთან ერთად. ვისაუბრებთ უსაფრთხოების მდგომარეობაზე, იმ ძირითად გამოწვევებზე, რომელიც ავღანეთში არსებობს, შესაძლებლობებზე 2017 წლის გეგმებზე, ასეთ დროს ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების წინ ნებისმიერი ხელისუფლების ვალია, რომ უშუალოდ იმ ხალხისგან მიიღოს პირველად ინფორმაცია, ვინც ცხელ ზონაში იმყოფება, ასე ვთქვათ, და ვისაც წვდომა აქვს კონკრეტულ ფაქტებთან, წვდომა აქვს შესაძლებლობებთან და წვდომა აქვს მოთხოვნების იმ რესურსთან, რომელიც არსებობს დღეს ავღანეთში. ვითარება არ არის იმდენად სტაბილური, ანუ თუნდაც მცირედად სტაბილური იმისთვის, რომ ვარაუდოთ, რომ აქ რაიმე მისია მალე დასრულდება და შესაბამისად ჩვენ ბუნებრივია, რომ მოგვწევს ადეკვატური გადაწყვეტილების მიღება პარტნიორებთან ერთად.